მინარიცხობს მედეა ჩახავას, როგორც ნიჯიერ მსახიობს. მაგრამ შეიძლება ბევრ მა არიცოდეს, რომ იგი მზრუნველი დედა და საუკეთესო დიასახლისიც არის. მედეა შესანიშნავად ათავსებს ოჯახს, საზოგადოებრივ საქმიანობას და თეატრს. ზუსტად 55 წლის წინ მაყურებელმა თეატრისა და კინოს განუმეორებელი არტისტის მედეა ჩახავას ოჯახური პორტრეტი იხილა. მუდმივად დატვირთული შემოქმედებითი ცხოვრების პარალელურად წარმატებულ მსახიობს დიდი ოჯახის დიასახლისობა უწევდა. სახლი ბახტრიონის ქუჩაზე კი არტისტის ცხოვრებიდან უამრავ მოგონებას ინახავს. რუბრიკა სტოპ კადრი ახალი სეზონიდან განახლებული ფორმატით ბრუნდება და ქართველი რეჟისორებისა და მსახიობების გახსენებას ოჯახურ ინტერიერში სტუმრობით იწყებს. მოგბრძანდით, ეს არის დედას სახლი, სადაც გაატარა თავის ცხოვრების ბოლო 28 წელიწადი. ეს დოკუმენტური კადრები 1967 წელს რომ არის გადაღებული. ეს არის გადაღებული ვაკეში, ახლა აბაშიძის ქუჩაზე, მაშინ ბარნოვის ქუჩა მოგეხსენება, თავიდან ბოლომდე ბარნოვის ქუჩა იყო. ცნობილი მსახიობების სახლი ერქვა, ვინ არ ცხოვრობდა ეგ სესილია ტაყაიშვილი, ეროს ბანჯგალაძე, ჩვენ, მიშა თუმანიშვილი, მედეა ჯაფარიძე და რეზო თაბუკაშვილი, არ ვიცი, ხშელო ყველა უცხოთვერ. Ну მართლა მსახიობების მექა იყო. აი იმ სახშია ეს კადრები გადაღებული, როდესაც ასე თქვა დილით ესე გვისტუმრებენ მაკას და მე სკოლაში და რეპეტიციას გადიან. ოღონდ ეს დადგმული ახლა გავხე სახში რეპეტიცია, მაგათი მე არ მახსოვს. რეპეტიციას გადიოდნენ თეატრში. როგორ აქ რასაც ხედავთ პორტრეტებს, ეს არის გიორგი გეგეჭკორი უმცროსის ნახატი. ეს გახლავთ ზურაბ ნიჟარაძის ნამუშევარი, ეს უჩა ჯაფარიძეა, ეს არის უკრაინელი მხატვარი ფიოდორ რაპაი. მან დახატა ესე რიჩარდ მესამედან დედოფალი მარგარეტა და ხათაშორის დახატა სამივე დედოფალი, სალომე ყანჩელიც და ნანა ფაჩუაშვილი, სამი დედოფალი რიჩარდ მესამედან და ეს არის დედას პორტრეტი და ეს არის ძალიან საინტერესო უკრაინელი მხატვარი ფიოდორ ტაციანიჩი, რომელიც თბილისში ჩამოვიდა სპეციალურად და ესეთი სამ დღეში დახატა ეს ჩვენთან სახლში, აი ეს სტილო. ერთი ფოტო არის ეს მანანადან ფილმიდან, ქურთის ქალის პერსონაჟი გადმოტანილია სპექტაკლიდან ეზოში ავიძაღლია. ეს პერსონაჟი ამ პიესაში კიტა ბუაჩიძემ სპეციალურად დედასთვის დაწერა. რიგი გახდა, კარგი, რიგი გახდა. ხვი გახდა. ხერი გახედა, შენი ხერი უფრო დიდი არ არის, მოიტა გახედა. მოიტა შენი ხერი გახედა თუ კარგი. შენ ძალიან ხუდი გახდი არის. ჩავდი მარა დაბკა ჩაყრა და ყოლბა. ფირა ჯარა. შენ ახალ ყველაფერი შენ. ოხ როგორ უყვარდათ მეზობებს დედა, რომ დაინახავდნენ ხოლმე ქუჩაში. ე ჩვენია, ჩვენია, იძახდნენ ეს ხოლმე. აი ეს ძალიან კარგი გასი არის. ეს ოქრო გასი არის. ეი მიმოგდეთ ვერ კარგი გასი არის. მთელი კედელი, ასე ვთქვათ, ეს ვარიანტი გავაკეთე უკვე მე. ეს იყო ცოტა სხვა ადგილას და თავდაპირველად ამის ავტორი არის ნატო ბურვანიძე მაკაშვილი, თუმცა უკვე აღმასტარდგენა როგორც მაკაშვილი არ ჭირდება. ეს ალბატონი მედეას დროს არ იყო, ანუ ეს ფოტოები. არა, როგორ არა, თითქმის ყველა იყო. უბრალოდ მე ცოტა ვინაიდან აქ მეტი ადგილი იყო, ვიდრე იქ, ცოტა შეიძლება რაღაცები დაუმატე, მაგრამ აზრობრივად არაფერი შემიცვლია. აქ ნუ ყველა ვართ თითქმის აბსოლუტურად. რამდენადაც ვიცი, ძალიან ყვარებია ჭადრაკი. აი ეს ორი ჭადრაკი, ხათაშორის, აი დღემდე მაქვს შემონახული, ეს არის დედას ჭადრაკი. კი, ძალიან. მისი ბატალიები ვერა ციგნაძესთან, ეს არის, არ ვიცი. აი ორი ფიგურა რო რჩებოდა, ხო? სანამ ერთი მეორეს შამაც არ გაუკეთე, არ ნებდებოდნენ. ცნობილი ისტორია ბევრჯერ მოუყოლია მას, როდესაც ღამის 2 საათზე გამოვიდა ვერა ციგნაძე, მარჯანიშვილის მოედანზე ცხოვრობდა ვერა და გამოვიდა გარეთ და ორი მილიციონერი მორიგე დგას ქუჩაში და გამოვიდა და თუ შეიძლებაო ტაქსის გაჩერებაში დამეხმარეთო.
კი, მაგრამ ამ ღამე ასე დროს ქალს მარტო რა გინდათ ქუჩაში? ხე რო გითხრათ რომ ჭადრაკს თამაშობდი, დამინჯერებთო და მეორე რაღაცას ესე გაჭება. კარგი, კარგი, არგი რაღაცო ვიცანი, ვინც არის ნონა გაფრინდაშვილიო. ეს რო ნონას მოუყვა დედა, ძალიან ახლო იყვნენ ერთმანეთთან და თან სუმეგრულად ლაპარაკობდნენ ერთმანეთში. ნონა და დედა თუ შეხვდებოდნენ სადმე, მომენტს პოულობდნენ და ესეც ორი საათი ვერ გავაჩერეთ, ნონა ხვდებოდა სიცილით. ხშირად იკრიბებოდნენ აქ სტუმრები? ყოველ წელს 2 იანვარს, ეს არის წმინდა ვასილის დღე და ვინაიდან დედა ვასილის ასული იყო, ეს იყო წესი. აი, რომ უნდა შევკრებილიყავით ერთად მის სახლში, ანუ სანამ იყო აქ. ბოლო წლები აქ ვიკრიბებოდით ყოველ 2 იანვარს. არ გაგვაცდენინებდა, თან კი არაფერს მოითხოვდა ჩვენგან. აი რომ მოდიოდა ეს ახალი წლების დღეები, ორში ხო გახსოვთ ჩემთან? ისე დაიწყებდა ლაპარაკს და იმდენჯერ იტყოდა ამას, არ დაგავიწყდებოდა, გამორიცხული იყო. და ანუ ეს ყოველი 2 იანვარი იყო აქ შეკრების დღე. აი ეს არის ასე ვთქვათ, ასევე ჩემი მეუღლის მიერ შენახული დედას სამკაულები. Ну შეიძლება აქ 1-2 თავისიც არის, მაგრამ ძირითადად აი ეს ყველაფერი არის დედასი. აი აქ ყველაფერი რაც კი არის, აი ეს ძირითადად ყველაფერი არის დედასი, ამას სათუთათ უვლის ჩემი მეუღლე და ცდილობს რომ აი როგორც დატოვა, ისე დარჩეს. სხვათაშორის აი უჯრებშიც კი ძალიან ბევრი რამ დღემდე მისინივთებია. არაფერი ხელი არ მეხლია, როგორც იყო ისე არის. აი კარდიოგრამაც კი. დედას 6 შვილიშვილი ყავდა, თუმცა მურაზის უფროს შვილსაც კი თეას თავის შვილიშვილად თვლიდა, იმდენად ნუ განუყოფელი ნაწილი იყო ჩვენი ოჯახის და სულ ყოველთვის ძახდა 7 შვილიშვილი ყავსო. ნუ თეასაც უზომოდ უყვარს დედა დღემდე, მიუხედავად იმისა რომ 13 წელი აღარ არის უკვე და 8 შვილთაშვილი. აი ყოველ მათგანთან ქონდა აბსოლუტურად განსხვავებული დამოკიდებულება. ის კი არა ვინმეტად უყვარდა ნაკლებად, ამას ვერავინ ვერ განასხვავებდა ტყილია, მაგრამ აი ყოველ მათგანთან ქონდა მისთვის დამახასიათებელი, აი რაც მას ჭირდებოდა. Ну გოგოები ჭარბობდნენ, კი მართალია, მაგრამ ამის მიუხედავად აი ბიჭებთანაც კი დათასთან მაგალითად კოტესთან სუსხანაირი ურთიერთობა ქონდა. სანამ არ ვნახე თემურ ჩხეიძეს სახელოსნოში თარგმული სპექტაკლი აქამ სავანეში და სანამ მერე მოხუცმი ჯამბაზები არ ვნახე, მაგრამ და ესე როგორც მისი არტისტული ეს არ მქონდა, მქონდა ბებია ჩემი ეგეთი და ყველა თქვენობით ერთ პერიოდი მქონდა ისო თქვენობით ველაპარაკებოდი და ყველა თქვენობით ელაპარაკებოდა. ჩემ ბიჭს რა პასუხი უთხრა? ვეცა თუ ბიჭი ჩემია და თალი ჩემია. არა ბიჭი ჩემია. ჩემია. ამ წამოდი, წამოდი გმოდები. არა, ჩქარა ჭირდა ჩიო. მოგეთხარი, ანჩი თუ დამიძახე ანჩი რო. კაცი, კაცი. ნიქი. ნიქი შა. ვინ არის? აუ. ნიგიშა ვინ არის? ჩემი შვილი. ჩემთვის ბებია ძალიან დიდი ხანი იყო, უფრო ბებია ვიდრე დამსახურებული სახალხო არტისტი, მსახიობი მედია ჩახავ. ჯერ ერთი, იმიტომ რომ უკვე მაგალითად ისე ხშირად არ თამაშობდა სპექტაკლებს, სცენაზე არ წავდა ნანახი. ანუ ვიღაცები მეუბნებიან რომ კარგი მსახიობია, მაგრამ სამზარეულოში არის საჭმოსაკეთებს გადასარევად. რაღაცა მაინტერესებდა. ასე მაგალითად პირველად გავაკეთე ხაჭაპური. იციო? კი, მეთქი ვიცი, არ ვიცი, როგორ გაკეთება, არაფერი არ ვიცოდი. საწყალი თამარა თეთრაძეს და გავბედე საცივის გაკეთება. წარმოდგენა არ იყო საცივი. ვიცი როგორ არა მეთქი და და ესე იგი რაღაც რაღაცები ეტყობა, დამახსოვრებული მქონდა ისე რომ საცივი იყო თუ არა არ ვიცი, მაგრამ გემრიელი რაღაცა კი გამოვიდა.
ყველაზე მეტად რაც მახსოვს მისგან ყოველთვის არის ის სითბო, რომელიც მარტო ოჯახში ყველა ადამიანის მიმართ ჰქონდა. ეგეთი დამოკიდებულება, რომ ყოველთვის ყველაფრის პასუხი კიდევ უფრო მეტი სიყვარული იყო და კიდევ უფრო მეტი მოთმინება და კიდევ უფრო მეტი მობიერება რაღაცა მხრივ და ამას ხედავ მთელ ოჯახში, უკვე ყველგან, ყველაში გადადის ეგ. ერთმანეთის სიყვარულით და რაღაცით ყველას რაღაცა თითქოს დნმ-ში არის და თითქოს ეგ ჩაგვიდო ყველას. Let's see what happens.